მოგესალმებით. დღეს მე მოგიყვებით, როგორ უნდა გამოვიტანოთ თანხა, გამომშავებული თანხა კომპანია Argent Global Network-ისაგან. ეს გახლავთ კომპანიის საიტი. აქედან შევდივართ ლოგინით, რა თქმა უნდა, და აი ამ ლოგინზე დაწყაპუნების შემდეგ გამოდის აი ესეთი ფანჯარა. შევავსებთ ჩვენ იმეილს, რომლითაც დავრეგისტრირდით, ჩვენს პაროლს და შევდივართ უკვე ჩვენს ბექ-ოფისში. აი ჩვენი ბექ-ოფისი, აი აქ ამ პიროვნებას უკვე გამომშავებული აქვს 40 დოლარი, მინიმალური გამოსატანი თანხა არის 40 დოლარი კომპანიიდან, გამოტანა იხსნება ყოველ ორ შაბათს შეგვიძლია თანხის გამოტანა, ვისაც აქვს ბევრი პაკეტი, ვისაც დიდი გამომშავება აქვს, მას რა თქმა უნდა ყოველ ორ შაბათს გამოაქვს ფული, მაგრამ შედარებით დაბალი ხელფასის მქონეთ, რომელ ორ შაბათსაც მოუწევს, როდესაც შეუგროვდება 40 დოლარი, მაშინ გამოიტანს თავის გამომშავებულ თანხას. აქვე ყურადღება მინდა მიაქციოთ იმას, რომ აი როგორც ხედავთ, არის ტაიმერი ჩართული, ხო? ბექ-ოფისში. ყურადღება მიაქციეთ თქვენ, რომ მოინდომოთ 40 დოლარი გაქვთ ანგარიშზე, მოინდომოთ დაემთხვა ორშაბათ დღეს, მოინდომოთ მისი გამოტანა და ტაიმერი გიჩვენებდეთ ვთქვათ 5 დღეს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოიტანოთ, იმიტომ რომ 5 დღეში თქვენ ვეღარ მიამატებთ კიდევ 10 დოლარს, ყოველ კვირაში ერთხელ როგორც იცით 10 დოლარი გვემატება ხელფასი, თქვენ 5 დღეში ამას ვერ მოასწრებთ და დარჩება სტატუსი გადაუხდელი. სტატუსი გადაუხდელობის შემთხვევაში არ დაგირიცხებათ გამომუშავებული თანხა და მთელი მუშაობა ჩაგეყრებათ წყალში. ამიტომ ყურადღებით იყავით ფულის გამოტანის დროს, უნდა გქონდეთ საკმაოდ დღეები დარჩენილი, მინიმუმ ერთი კვირა მაინც და უნდა გქონდეთ გამოსატანი თანხა 40 დოლარი. აი დღეს გამოვიტანთ აი ამ 40 დოლარს. იმისათვის რომ გამომშავებული თანხა გამოიტანოთ, ანუ ხელფასი გადაიტანოთ თქვენს რომელიმე საფულეზე, სულ ერთია რომელზე. დღეს ჩვენ გადავიტანთ ePayout-ზე, რომელიც მიბმულია Argent Global Network-ზე. ამისათვის აი ამ მენიუში, მენიუ ეს არის, როგორც ყველა მიცით, ვაწყაპუნებთ Transfer Funds. აი ამას, აი ამ მენიუში ვაწყაპუნებთ აი ამას. შემდეგ გამოდის აი ესეთი ნაცნობი ფანჯარა. ალბათ ყველა მიცით, რომ აი Transfer Fund-ი ცისფრად ანთია უკვე, ესე იგი ჩვენ უკვე აქ ვიმყოფებით და გამოდის აი საიდანაც ჩვენ ფული შეგვაქვს დეპოზიტზე, როდესაც გადასახდელი გვაქვს რამე, იქნება ეს სტატუსის გადახდა, რომელსაც მხოლოდ ერთხელ ვიხდით, სულ პირველად, იმისა მიხედვით რა სტატუსს ვიყიდით და შეიძლება გადავიხადოთ პაკეტის ფული, არა? შევიტანოთ გარედან. შესაძლებელია გამოიმუშაოთ თანხები და გამომუშავებული თანხებიდან იყიდოთ, მაგრამ ეს დეპოზიტზე შესატანად გამოდის აი ეს ცნობილი ფუნქციები, რომელი საფულედანაც გინდათ, ეს არის iPayout-ი, Solid Pay, OkPay, Perfect Money, რომელი საფულედანაც გინდათ შეიტანთ. ჩამოვიდეთ დაბლა, იმიტომ რომ გამოსატანი არის უფრო დაბლა. ჩამოვალ დაბლა და აი ხედავთ, აქ არის გამოსატანი, როგორ ხდება გამოტანა, აქ უნდა ჩავწეროთ ჩვენი საფულის ნომერი, აქ რამდენის გამოტანა გვინდა და როგორ გვინდა, რომელი საფულით, რასაკვირველია, ჩვენი იმ საიდენტიფიკაციო კარტის ნომერი, რომელიც ჩვენ გაუგზავნეთ ვერიფიკაციისას და გამოვიტანთ თანხას, მოკლედ. ჩავაწყაპუნებ მე iPayout-ში, რომ გამომაქვს iPayout-ით და შევდივარ აი iPayout-ში. ყველას გირჩევთ, რომ შეიძლება ჩაწერილი გაქვთ, შეიძლება რაღაც მონიშნული გაქვთ, მაგრამ ყველას გირჩევთ, რომ შეხვიდეთ საფულეში და ზუსტად მონიშნოთ საფულიდან რისი გამოტანა გინდათ. აი მე ახლა შევდივარ, ავკრიფე ჩემი ლოგინი და პაროლი, ჩემი კი არა და იმ პიროვნების და შევდივარ საფულეში. აი ეს საფულე. აი ეს, როგორც ხედავთ, აი ეს არის ჩემი ამ ადამიანის საფულის ნომერი და უნდა მოვნიშნო ეს. აი მოვნიშნე მე ეს საფულის ნომერი, აი ესე გავალურჯე, დავაკოპირე და ამის შემდეგ მივდივარ, ისევ ბრუნდები ჩემს იმ ბექ-ოფისში და აი საფულის ნომერს ვაწყაპუნებ და ჩავწერ აი იმ საფულის ნომერს, რომელიც დავაკოპირე. შემდეგ ჩავწერ გამოსატან თანხას $40 და აი ამის მერე უკვე ვწერ საიდენტიფიკაციო კარტის ნომერს და უკვე შეგვიძლია გამოტანა. აი ბატონო, ჩავწერე საიდენტიფიკაციო კარტის ნომერი და ვაწყაპუნებ გამოტანაზე. Withdraw არის გამოტანა. ამაზე დაწყაპუნების შემდეგ გამოდის ბექ-ოფისში აი ესეთი მწვანე ხაზი, სადაც მიგვწერია, რომ თქვენიო თანხაო გამოტანილი იქნებაო ორშაბათს 19 მაისო. დღეს არის 12 მაისი, ორშაბათს თანხა იქნება გაცემული და შემდეგ კიდევ 1-2 დღე უნდა რომ საფულეში ჩაჯდეს, მაქსიმუმ 10 დღეში ამ ფულს უკვე ეს აპიროვნება მიიღებს. როგორც ხედავთ, ვალეტი უკვე ნულები დარჩა, ხო? ფული გამოტანილია. 40 იყო და გახდა 0. მაქსიმუმ 10 დღეში ეს პიროვნება მიიღებს თავის საფულეში აი იმ $40, რომელიც გამოიტანა. მადლობთ ყურადღებისათვის, გისურვებთ ყველას წარმატებებს და რაც შეიძლება მაღალ ხელფასს. მადლობთ.